ეს არის ჩვენი პრინციპული დამოკიდებულება ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელთან. იმითაც ახალი ეროვნული მოძრაობა ეს არც ამერიკის, არც სხვა ქვეყნების, არც ევროკავშირის ინტერესების გატარებაა საქართველოში. ეს არის სიღრმისეული ანალიზი. ეს არის და ეს ხეთის განაზიარი უნდა გავხდეთ ყველანი ჩვენი. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემო დებო, ძმებო, დედებო, მამებო, შვილებო, ბებიებო, ბაბუებო, იმიტომ რომ დღეს ყველა თაობა აქ არის საქართველოს ყველა კუთხიდან, ყველა რეგიონიდან. ძალიან ბევრი მივიღია შეშება მახსოვს ამ ადგილას, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო. ბოლო ჯერ, როდესაც მე აქ სიტყვით გამოვდიოდი, იყო 2008 წლის აგვისტო.
იყო ის დღეები, როდესაც ათეულობით ათასი ადამიანი აი აქ დააჭირა დევანდელი ფესტივალი Akava, non motiva, troppo და ბოლოს აფრიკის წლებიდან საქართველოს გვერდით დადგა ვიზიტა. ძალიან მიხარია რომ ვართ ერთად. ჩვენ ამ წლების მანძილზე მოვახერხეთ დაგვეგრია სტერეოტიპი რომ ქართველებს არ შეგვიძლია შენება. ჩვენ დავანგრიეთ სტერეოტიპი რომ ქართველებს არ შეგვიძლია ერთგუშად შეკრა და პროცესში და გვაქვს ახალი გამყოფი ფაზები, ახალი რაღაც თავს და რომ ჩვენ როგორც ცივილიზებული ქვეყანა დიდი ნდობით უნდა შევიდგათ. უნდა ვისწავლოთ, უნდა განვითარდეთ. გული უნდა გავიმაგროთ და ვიშოვოთ და ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ვიყოთ თავისუფლები. მივესალმები საქართველოს ყველა რეგიონიდან ჩამოსულ ნამდვილ პატრიოტს. ჩემთვის მართლაც დიდი პატივია ამ დღეს თქვენ წინაშე დგომა. ეს არის თბილისის გული და თქვენ მოგესალმებათ მთელი თბილისი, ხალხი, რომელიც ჭედავს იმ გვირის, რასაც ჩვენი ქვეყანა ქვია.
დღეს აქ იბადება ახალი ეროვნული მოძრაობა. დღეს აქ იბადება ახალი ოპოზიცია. დღეს აქ იბადება ახალი ევროპული საქართველო. აგერ მივესალმები წამიშნელები ევროპისკენ ისინი შემოგვიერთდნენ როგორც ნამდვილი სამასი არაბელები და მე მინდა თითოეულ კუთხიდან მოსულხავ კიდევ ერთხელ მოგეფეროთ და გითხრა რომ გზა რომელსაც ჩვენ მივყვებით არის სიმართლის გზა. დღეს არ არსებობს ადამიანი რომელიც მარტივ კითხვაზე რაც არ უნდა გაუჭირდეს, რაც არ უნდა დატორტმანდეს არ ექნება პასუხი. დღეს საქართველო ნამდვილად უკეთესია ვიდრე იყო 2004 წელს, როდესაც ჩვენი ერთად ჩავიბარეთ. გამოგვაფხიზლა და გვითხრა, რომ ბევრი ადამიანის ადგილი არ იყო ჩვენ გვერდზე. აი იმ მეტროეების, იმ საშოვარზე მოსული ხალხის, რომელიც აი ესევე საშოვარზე გადაიბარა ქართულმა ოცნებამ. ღმერთმა შეარგო ეს ხალხი მას. აქ არიან პატრიოტები და მე ვეუბნები ივანიშვილს, რომ არ არსებობს ორი საქართველო. საქართველო არის ერთი და ჩვენც და მათაც უნდა ემსახურონ იმ საქართველოს, რომელიც მიდის ევროპისკენ. ეს არის პატრიოტიზმი და ზარიეთი და საყოლა ქართული პატრიოტი მრავალი საქართველოსი და ამიტომ მე მინდა გითხრათ მეგობრებო, გამარჯვება შენ საქართველო! გამარჯვება შენ საქართველო! აი ეს არის ის რაც ჩვენ გაგვაერთიანებს. მე დარწმუნებული ვარ, ევროპული საქართველოს იდეა გააერთიანებს ყველას, მათ შორის ვინც დღეს იქით ბანკზე დგას. ჩვენ არ გვყავთ საქართველოს. ჩვენ არ გვინდა დაყოფილი საქართველო. ჩვენ არ გვინდა ცისფერ და წითელფერებად დაყოფილი საქართველო. ჩვენ გვინდა ერთ მუშტად გაერთიანებული საქართველო. ჩვენ გვინდა ევროპული საქართველო. ამას ეძღვნება ზეპარტიული ყველა ინდივიდების მიერ აი ესე ხელი-ხელ გადაჭაჭული, ერთად შეკრებილი ევროპული საქართველოს იდეა. საქართველო არის ერთი და ეს უნდა იცოდეს პირველ რიგში მთავრობა. მისი მოვალეობა გაართლიანოს და არ გამარჯვება უხარია ჩვენი ქვეყნის. გაიხარეთ მეგობრებო. მიყვარხართ და მენატრებით ყოველთვის და იცოცხლეთ, გაიხარეთ მეგობრებო. დიდი მადლობა. ეხლა მე მინდა ვთხოვო ჩვენს ლიდერს ერთ-ერთს ვანო მერაბიშვილს ყოველგვარი შესაბამის განაჩენ. მოგესალმებით ყველას. ყველას დიდი მადლობა აქ მომზადებისათვის. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი დღე 19 აპრილი უკვე შევიდა საქართველოს ისტორიაში. დღეს თქვენ აქ მომბრძანებით ისტორიას ჩააბარეთ საფრთხე, რომლის წინაშე საქართველო იდგა. ამ დღის მერე ვერავინ, ვერც ივანიშვილი, ვერც მისი მინისტრები, ვერც ვლადიმერ პუტინი და ვერავინ ვერ გაბედავს იოცნებას, რომ საქართველო ოდესმე დაშორდება ევროპას. ჩემო თანამემამულენო, ჩემო დედებო და მამებო, ბებიებო და ბაბუებო, ჩემო შვილებო, ჩემო დებო და ძმებო, საქართველოს საუკეთესო შვილნო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორი ამაყი ვარ, როგორი წელში გამართული, იმითი რომ დღეს აქ ხედავ. თქვენ ვერ
როგორ მიყვარხართ და როგორ მეყვარებით ყოველთვის. მე არ მოვსულარ პოლიტიკაში იმისათვის, რომ რამე თანამდებობები დამეკავებია შენობაში. მე არ მოვსულარ პოლიტიკაში იმისათვის, რომ წავსულიყავი და თუნდაც ოფიციალურ სამიტებზე მეღო, პრეზიდენტებისთვის ხელი ჩაუმართვია, სურათები გადამეღო, რაიმე პრივილეგია მიიღო. მე მოვედი პოლიტიკაში, იმიტომ რომ მიყვარხართ თქვენ, იმიტომ რომ მინდა თქვენთან ყოფნა, იმიტომ რომ თქვენ მომიყვანეთ, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ვიქნებით, თქვენთან ერთად ვიბრძოლეთ, თქვენთან ერთად გავიმარჯვებთ და თქვენთვის მოვწევით სიმართლის დადგა მომენტი, როდესაც ჩვენ მოვდივართ, მე აქ პრობლემების გარდა იმათ ხალხისთვის, ვინც მოვიდა, არაფერი არ არის. მაგრამ ბოლო 7 თვე ჩვენ გაპატიმრებდეთ, თქვენ დაკითხვებზე დაგათრევდეთ, თქვენ ხელებს გიგრიხავდეთ, თქვენ სამსახურებიდან გაგდებდეთ, თქვენ გაშინებდეთ, თქვენ გამცირებდეთ, თქვენ კუთხეში გამწვავდეთ და აი მაინც მოხვედით, მაინც დადაგეთ, მაინც დავდეთ, მაინც ერთიანობრივად. იმიტომ რომ არის ერთი რამ, რაც სამწუხაროდ დღეს ბევრს არ ესმის. ყველაფერი მილიარდებით არ იყიდება, ყველაფერი ფულზე არ იცვლება, ყველა ადამიანი არ შინდება. იმიტომ რომ ჩვენ აქ არ მოსულვართ სკამებისთვის საბრძოლოდ, ჩვენ აქ არ მოსულვართ პრივილეგიებისთვის, ჯიპებისთვის, ბიზნესისთვის, ყაზახეთის ტვირთებისთვის და მილიონერულ გავხდომისთვის. ჩვენ მოვედით ერთადერთი რამის დასაცავად, თუნდაც პრობლემები, თუნდაც დაშინებები, ჩვენი ღირსების და ჩვენი სამშობლოსი და ეს არის მთავარი ბრძოლა, რომელსაც ჩვენ ვატარებთ. და მინდა გითხრათ, თუ კი რამე ღირდა ცხოვრება, თუ კი რამე ღირდა ბოლო წების ბრძოლა, ღირდა თუნდაც იმისათვის, რომ დღეს აქ შევკრებილიყავით, თუნდაც იმისათვის, რომ გვეთქვა, რომ საქართველოში არსებობს ხალხი, ვინც არ იყიდება, ვისაც უყვარს საქართველო, ჩვენ არ ვიყიდებით, ჩვენ საქართველო არ დაგვიყიდავს, ჩვენ ჩვენი ბრძოლები ქედიან საყდრშია. მე ვერ ხედავ აქ გაბრაზებულ ხალხს. ჩვენ აქ მოვედით სიყვარულით. იმიტომ რომ ჩვენ აღშენებლობის ხალხი ვართ, ყველა თაობის. ჩვენ ადრე ამ თაობას ძალიან გაუღიმა ბედმა, მე მათ მინდა მიმართო. იმიტომ რომ ჩვენ როცა ვიყავით თაობაში, ჩვენ ყავდა ძალიან ბრაზიანი ოპოზიცია. ჩვენ ვიყავით იმედიანი მთავრობა და ჩვენ ყავდა ბრაზიანი ოპოზიცია. ახლა ვართ იმედიანი ოპოზიცია და რადგანაც ვივიღეთ ბრაზიანი მთავრობა. მე მინდა რომ ერთმანეთს გაუწოდოთ ხელი, შევხედეთ ჩვენ თუ ვართ იმედიანად ამდენი ბრძოლის, ამდენი დაცემებით, თქვენც იყავით იმედიანად, ყველანი ვიყოთ იმედიანად, საქართველოს იყოს იმედიანი ოპოზიცია და იმედიანი მთავრობა, იმედიანი ხალხი, იმედიანი საზოგადოება. არის გამოგვიძების დღე მათთვისაც. ეს ლოზუნგები, რომ ნაციონალურ მოძრაობას გაასამართლებენ, დაიჭერენ, გაანადგურებენ, მარტიმავრული დაშლია, მინდა მოვუძროთო, რა თქმა უნდა, რამდენიმე დეპუტატი იყიდეს. რა თქმა უნდა, ვიღაც საკრებულოები დააშინეს და იყიდეს. რა თქმა უნდა, ვიღაცები გადაიბირეს, მაგრამ ეს ხალხი არ იყიდება. ეს საზოგადოება არ იყიდება, საქართველოში საზოგადოება თავარი და არასასწაული მოღალატეები და ვირჩებების გაიგო.